Video tamashebi sheknis maratoni iqeba organizatorema is 4 saconcurso tema gaajgres romlis mikhaitvets konkursis monatsileps tamashebi shekhne mouzert maratons kompyuterul tamashebis saertsheruso asotsiatsia uke mesame datarebs misi generaluri sponsori geoselia da mas tavisupali universitetis kampusi umaspenzlebs 2 dghiani maratoni 8 noembers daiqeba გაჟღერებულიო 4 თემის ფარგლებში დიდი აფეთქება რობოტი უსასრულო და 8 ბიტიანი გოზილას აპოკალიფსი უნდა გაკეთდეს კომპიუტერული თამაშების პროტოტიპები ჩატარდება cosplay სადაც მოვლენ კომპიუტერული თამაშების მოყვარულები და მათ საყვარელ კომპიუტერული თამაშის პერსონაჟს გაასახიერებენ მეორე game jam-ია როდესაც ჩვენ თანამშრომლობთ მათთან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ღონისძიებების დასპონსორება და ჩვენი წარმოდგენა იმიტომ რომ პირველ რიგში ეს არის სპონსორება, რომელიც თავს უყრის ძალიან ბევრ ახალგაზრდას, ძალიან ბევრ სტუდენტს, რომლებიც არიან დაინტერესებული ტექნოლოგიებით, ინოვაციებით, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი მიმართულება. დარეგისტრირებულთა რაოდენობა გადააჭება მოლოდინს, ასეულობით მონაწილე არის დარეგისტრირებული და ასევე სურვილი რომ დაეცოს ამ პროცესს. კამპუსი დიდია, ინფრასტრუქტურა ხელს გვიწყობს და რა თქმა უნდა, სემინარს უმასპინძლებთ და ტექნიკური თვალსაზრისით ძალიან კარგად ჩაივლის ყველაფერი და დარწმუნება თამაშები ძალიან საინტერესო შეიქმნება. ჩვენ დავასახელებთ ჩვენი თემა, თავისუფალი უნივერსიტეტის თემა, ჩვენი თემა არის რობოტი.